27 ნოემბერს პარასკევს კლუბი ელექტროვერკი ლეგენდარულ მუსიკოსებს, ბრაზილიურ კოლექტივს სეპულტურას უმასპინძლებს. ამჟამად მთელი მსოფლიოს მასშტაბით საიუბილეო ტურნეს ფარგლებში მოგზაურობს. ბენდი საქართველოში არსებობის განმავლობაში პირველად ჩამოდის. მისი ისტორია 1980-იან წლებში იწყება. ჯგუფი მაქს და იგორ კავალერას ძალისხმევით შეიქმნა, თუმცა დამფუძნებელი წევრები კოლექტივში უკვე კარგახანია აღარ არიან. ამჟამად ბენდი 4 მუსიკოსს საერთიანებს: დერიკ გრინს, პაულო ჯუნიორს, ანდრეას კისარსა და ელოი კასაგრანდეს. ბენდმა პოპულარობის პიკს 90-იან წლებში მიაღწია. მათ ანგარიშზე 13 სტუდიური ალბომია, მათგან ბოლო 2013 წელს გამოვიდა. ისინი დეთ და ბლეკ მეტალის ჟანრში მოღვაწეობენ და ამ მიმდინარეობის მსმენელთათვის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და დაფასებულ კოლექტივად ითვლებიან. მუსიკოსები ამჟამად ახალ დისკზე მუშაობენ, რომლის რელიზი 2016 წელს იგეგმება. თუმცა ახალ დისკამდე სეპულტურა მსოფლიოს გარშემო მოგზაურობს და ბენდის დაარსებას ერთგულ მსმენელებთან ერთად აღნიშნავს. როგორც ჩანს, მათი რაოდენობა არც საქართველოშია ცოტა. ღონისძიებაზე დასწრებას Facebook ივენთის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ 2000-ზე მეტი ადამიანი აპირებს. ასე რომ 27 ნოემბერს ლეგენდარული სეპულტურა ელექტროვერკში ქართველ თაყვანისმცემლებს პირველად ხვდება. Hello, here's Andreas Kisser from Sepultura and we are very happy to be at Georgia at the first time in our career.